Brava. Შვიდი წლის ვიქნებოდი. Მახსოვს კარგად. ბებიას იმ დღეს დავყევი ნავთის სასესხებლად, მეზობლებში არიშეებოდა ნავთი, ომი ახალდამთავრებული იყო და მეზობლებმა ძლივს გვასესხეს, რომ მომაკვდავისთვის ღამე უნდა გაგვეთენებინა და ავანთეთ ნავთქურა. მე და ბებია ვზივართ ბუხართან. ბაბუა მოგვიანებით მოვიდა ცოტა და ბაბუის მამა გიგო ერქომაიშვილი, ჩემი დიდი პაპა, 107 წლის იყო. იგი მძიმეავად იყო, რამდენიმე დღე არ ლაპარაკობდა, ხმას არ იღებდა საერთოდ, არ ჭამდა, არ სვამდა ცხადია. და ჩვენ მე და ბებია ბუხართან ვზივართ და უყურებთ ადამიანს, რომელიც ტახტზე წევს გაუნძრევლად. ლამაზი თეთრი წვერი მკერდამდე ეფინა, ლამაზი მოხუცი იყო. რამდენიმე დღის წინ 107 წელი შეუსრულდა. ხმას არ იღებს, ძიმეც უნთქავს. დაახლოებით იქნებოდა ღამის 3 საათი, მოულოდნელად ალაპარაკდა. ალაპარაკდა, მაგრამ ისეთი რიხიანი ხმით დაიწყო საუბარი, რომ თითქოს არაფერი არ ტკივა, თითქოს არაფერი არ განუცდია, თითქოს ჯავრთელად არის. უცბად, გიორგი გამარჯობა შენია. ხელი ასე ჟესტიკულაციით გამოხატა, გამარჯობა შენია. ალბათ გიორგი მოთხრა, იქიდან გაგიმარჯოსო, თავის ცოლი ძმა გიორგი ბაბილოძეს ესაუბრებოდა, განთქმულ მომღერალს, ძალიან ცნობილ მომღერალს, მისი ანსამბლის წევრს. გამოეხმაურა გიორგი იქიდან, მოეხვია ეს. როგორ ხარ გიორგი? მოიკითხა, ალბათ იმან უპასუხა, არ ვიცი. ერთი თუ კაცი ხარო, ალიფაშა დამიწყე. და დაიწყეს ალიფაშა, კიდე გიორგი სადა იობიშვილი, არა, გიორგი სადა იობიშვილიო და აგერაო, გამარჯობა გიორგი, შენი ახლა იმას მოეფერა, კიდე როგორ ხარ კაცო, მიმატოვეთო, თქვენს ვერეს სიმღერა ვღარ თქვი. თუ კაცი ხარ, ერთი ალიფაშა დამიწყეო. და დაუწყეს გიორგიმ ბანი უთხრა, არა, გიგომ ბანი უთხრა, გიორგიმ გავყევა. რომ პირველი მუხრი მოაბრუნეს, შევატყვე რომ თუმცა პატარა ბიჭი ვიყავი, მაგრამ თვითონ გიგო ბაბუასგან მქონდა ნასწავლი ალიფაშა და ვხედავ, რომ სხვანაირად მღერის, უფრო რთულად მღერის, ვიდრე მე მასწავლა. შემდეგ ჩაახვია, კიდე უფრო ჩაახვია, ჩაახვია და რო დაამთავრა, გადაიხარხარა. ოჰ, თქვენ გენაცვალეთო. აუ ბიჭო, სიმღერა ამას ქვიაო. არ ცხვენიათ ასე რომ მიმატოვთო, თქვენ შემდეგ აღარ მიმღერია ნორმალურად. გიორგი, გახსოვს ეს სიმღერა საიდან მეპარეთო? ისევ გაიცინა. კაკუცში რომ ქორწილი იყო, მოსაპარად წავედით სიმღერისო, ხმა გავარდა რომ აჭარლებს რაღაც ახალი კაი სიმღერა ქონიათო და დაუპატიჟებლად წავედით. მე შენ და გიორგი იობიშვილი. სტუმრებს მასპინძელი ვეგონეთ, მასპინძელს სტუმრები ვეგონეთ და დავჯექით, ხო გახსოვსო? მე შეიქნა შეჯიბრება მაგათ შორის სიმღერაში. ხუცუბნელებმა, საიდანაც ქალი მოყავდეთ, აჯობეს კაკუცებს. იმიტომ რომ შუა სუფრის დროს რაღაც უცნობი სიმღერა წამოიწყეს და ჩვენ ვიხდით, რომ აი ეს სიმღერა იყოს სწორედ ის, რომელსაც აქებდნენ. ყველამ თავის ხმას დაუგდეთ ყური გიორგიმ ბაბილოძემ გამყივანს, გიორგი იობიშვილმა დამწყებს და მე ბანს. დამთავრდა სიმღერა, ტაში დაუკრეს. აჯობეს კაკუთლებს, იმიტომ რომ ვერ გამიორეს ამათ, ესე იგი ახალი უცხო სიმღერა იყო. მაშინ ასეთი წესი იყო სუფრაზე, ორი ჯგუფი მღეროდა, ან რამდენიმე, თუ ერთი მღერებდა დამხტური მაგალითად უკეთესად, ან იმღერებდა უცხო სიმღერას და ვერ გამიმეორებდნენ მაყრები, წაგებული ჰქონდათ. ასეთი წესი იყო. შეწუხდნენ კაკუთლები, რაღაც იზამდნენ. გავიდა კაიხანი იმღერეს ერთ მომხარეს, მეორე მხარეს და შუაღამისას ერთხელ კიდე შემოზახეს ეს სიმღერა. როცა კიდე ვერ გამიმეორეს, გამთენიას მესამე დრო იმღერეს, ჩვენ უკვე ზეპირად ვიცოდით ეს სიმღერა წამოედით და მთელი გზა მღეროდით, რა დაგვიწყებოდა. მე ელისი ანთელძის ხორცინში ვიმღერეთ საღამოს და ამის შემდეგ მთელ გურიას მოედე, ეს უკვე ალიფაშა. გახსოვს გიორგი მოთხრა, გახსოვს? ალბათ გიორგი მოთხრა, მახსოვს როგორ არაო. მოკლედ მოეფერა ყველას და უცბად თქვა: ივლიანე, შენ აქ რა გინდაო? ივლიანე კეჭაღმაძეს უთხრა თავისი ანსამბლის მომღერალს, სოლის. ივლიანემ არ ვიცი რა უპასუხა. მე შენ იქ არ დაგტიე უაგაცო? საქმერაში იყო ივლიანე კეჭაღმაძეც, 100 წლის იყო, ერთი კვირის წინ გარდაიცვალა და ბაბუ არტემა დასაფლავიდან რომ მობრუნდა, არ უთხრა გიგოს გულიეთკინებაო და აღარ შეხვდა. ხო არის აუცილებლი? ივლიანე უთხრა: კი, მაგრამ უჩემოთ რაფერ წამოიბ, რაფერ დამტი, ახლა შეიძლება ასე
უჩვენთ ივან არ ვიცი რა უთხრა. ავერ ჩოშილა გამიცხა თუ კაცი ხარ, შენ რომ მიცოდი ისო. დაუცხა. ამა გიორგიმ ახლა ოზახი მიუთხა მანი იქიდან ვიღაცა მარუსი და არაჩვეულებრივად იმღერეს. იმღერეს რა მე მის ხმა მესმოდა, მაგრამ სხვანაირად ღეროდა სულ. ისე არა მე რომ მასწავლდი, ესე არა როგორც ჩვენ ახალგაზრდებთან ღეროდა ხოლმე დიდი ბაბუა, თეთრი ბაბუს ოზახი ძალიან წერი ქონდა აქამდე და ამიტომ ჩავარ დავარ შევატყვი თეთრი ბაბუ. არაჩვეულებრივად ღეროდა და გასწავლდი, მაგრამ ახლა სულ სხვანაირად სხვანაირად ჩახვეულად რაღაც ახალ ვარიანტებს ბავშვი განსუფრებული უყურებდი, ვიცოდი ის მღერა, მაგრამ მივხვდი რომ რაღაც გასაკუთრებულად. ოჰ, ბაგაშენა თმორთო ამთან ამას პიას მღერა. მე მოიკითხა კიდე იმათ კითხეს ეთქო არტემისა და არტემიო დავტოვეო, ბევრი საქმე აქვს, დავტიეო გულად უთხრა, ბევრი საქმე აქვს, იქაო და кайხანს ვერ მოვა კიდეო. მაცალო თარტას ბევრი საქმე აქვს გასაგათებელი. ყველა გაშენათ მართო ერთად ნანიკო ბურზგა. ო ნანიკო გაგიმარჯოსო, ყველა თავისი გუნდის წევრები ნახა, გაგიმარჯოსო, სათითაოდ მოეფერა. ერთი თუ კაცი რა გზელი ღიღინი დამიწყეო, დაიწყებს გზელი ღიღინი, გიგო ისე ოძახილი უთხრა იმღერა ცოტა ხანს და სიმღერეზოს თანდათან შესუსტა, შევატყურონ დაუსუსტა ხმა, თვითონაც ისე რაღაც მიესვენა ხელების ჟესტიკულაციას თავი დაანება და შეწყვიტა შუა სიმღერაში შეწყვიტა ხმა. აბუამ ადგა აღესრულაო თქვა, მივიდა თვალები დაუხუჭა და ხელები დაუკრიფა.